ბაქანჩის საჭმელზე, რომ ხო არ გავსინჯო, თქვა, ნუ გავსინჯო რა ერთი ლუკმა. უბრალოდ ისიც ვიფიქრე რომ აგერ ხალხი ხო ჭამს, ხო აქვს კაცო და ცოცხლები არიან. ამის მერე კიდე ისიც ვიფიქრე რომ მე რო ეხლა ზეიკიძის ძეხვი რაღა იყო და კალბასი რო შევჭამო, არაფერი მომივა. გერმანელმა რო შეჭამო შეიძლება გაფშიკოს პეხები და ბოლო დღეებისკენ უფრო შეიძლება რომ იქნება სამშობლოში ჩამოვასვო ცოცხალი. გავსინჯავ მსგავს რამეს აუცილებლად და ამის ვიდეოსაც დავდებ. მოიწონეთ ვიდეო და ლაიქეთ და მიკომენტარეთ, გაზიარეთ, გამომყევით.